საქართველოს მეცნიერებათა აკადემიას ევროკავშირის ელჩი სტუმრობდა. აკადემიკოსებმა სტუმარს იმ მიღწევებზე და შესაძლებლობებზე საუბრნენ, რომელიც ქვეყნის წინაშე არსებობს. შეხვედრაზე ასევე განხილული იყო სამომავლო პერსპექტივები და პროექტები, რომელსაც საქართველო ევროკავშირთან ერთად გეგმავს. კარლ ჰარლცელმა აღნიშნა, რომ ქართველი მეცნიერების მიერ შეთავაზებულ მოსაზრებებს მაქსიმალურად ხელ შეუწყობს, რათა სამომავლოდ მათი რეალიზება მოხდეს. ჩემთვის დიდი პატივია საქართველოს მეცნიერებათა აკადემიაში სტუმრობა. ძალიან საინტერესო და საყურადღებო ინფორმაციებს გავეცანი აკადემიკოსების მხრიდან. ევროკავშირის აქტივობები საქართველოში საკმაოდ დიდია. ძლიერი მეცნიერება ძლიერი ეკონომიკის გარანტია. ჩემი მისიაც ამას ემსახურება საქართველოში, რომ გავაძლიეროთ ამ მიმართულებით საინტერესო პროექტები. მაქსიმალურად შევუწყობთ ხელს საქართველოს მეცნიერების მობილობას ევროკავშირში. თქვენს ქვეყანას სამეცნიერო თვალსაზრისით მნიშვნელოვანი მიღწევები აქვს, რაც ძალიან დასაფასებელია. ევროკავშირისა და საქართველოს მეცნიერებათა აკადემიას შორის სამომავლო თანამშრომლობა კვლავ გაგრძელდება. გავაცანეთ ყველა განყოფილების მოქმედების აი ის რასაც დღეს აკეთებენ და რა გეგმა აქვთ, ეგერთი და მეორე, რომელ დიდ პროექტებში აპირებს საქართველოს მეცნიერებათა აკადემია მონაწილეობას, განსაკუთრებით ეკოლოგიურში, აი მთავრობის ევროპის მთავრობის თავმჯდომარეები რო შეიკრიფენ იმაზე, აი მთელი ჩემი მოხსენების ნახევარი იმას მიეძღვნა, გვაქვს ბევრი ორიგინალური, გვაქვს ისეთი რაც არსად არ კეთდება და ეს ყველაფერი გავაცანით. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ევროკავშირის ელჩის ბატონი ხარცელის სტუმრობა. მას ინტერესად ჰქონდა ის, რომ გაცნობოდ აკადემიურ ცხოვრებას და ჩვენ ვაშველებთ ამ შესახებ. მე ხელოვნებაში მაქვს მთლიანად საქართველოს მეცნიერება იქნა წარმოდგენილი და ამასთან ხაზი გაეშვა ჰუმანიტარულ მეცნიერებასაც. ამას შემთთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, შევეცადეთ, რომ გვეშველები და მისთვის ის დიდი სამუშაო, რაც დღეს საქართველოში ქართველი ისტორიკოსების, ფილოლოგების, ეკონომისტების, იურისტების მიერ სრულდება და ფიქრობთ, რომ ერთში ძალიან ყოფილი. I'm